მოგესალმებით, კვლავ პირველ არხზე, კვლავ 23 საათსა და 30 წუთზე, კვლავ 4 შაბათს, კვლავ კრისტალბეთის სპონსორობით ეთერშია კაცები. ბევრი კვლავ იყო, წაიტავტალოგიებდა, მაგრამ მოუხდა. როგორ ხართ? დააკვდა. მშვენივრად. კარგად ვართ. ძალიან კარგი კვირა იყო. შენთვის? ერთ-ერთი ჩვენთაგანისთვის. კონკრეტულად არ მინდა დავასახელო, ერთ-ერთმა ჩვენთაგანმა გამოიწყო ბიზნესი. გამოიწყო? დაიწყო. გამოიწყო რა. და ჩაიწერეთ ახალი ბიზნესის გამოწყობა. ბიზნესის გამოწყობა. ეხა ბანკები აიტაცებენ. ბიზნეს რა ქვია, იცი? ღუმღულა. რა გინდა ეხა? ღუმღულა. ფული უნდა მომთხოვო მე. არავითარ შემთხვევაში. ალბათ ხდებით ვინ არის ბიზნესმენი. და როგორ გამოიწყო? აი დამცინავ სახეზე ხდებით. ვინ არის მაყუთა ბიძა ჩვენში? ვა, მაყუთა ბიძა მოუხდა. ამ კვირაში. ბიზნესის გამოწყობა არ მოუხდა, მაგრამ მაყუთა ბიძა მოუხდა. ამ კვირაში და რას უშვებენ, ხო იცი? პუფებს, რომელიც შეერთებდნენში და გითბობს რაც პუფზე გიდევს იმ არეალს. ეს პუფზე რაღაცების დადება აუცილებელია ის დადო. შეგიძლია ვთქვათ ლობიო დადო და ლობიოს გაატმო. ვა, საინტერესოა. და ამ კვირაში გაიყიდა პირველი ღუნღულა. ღუნღული ეს მხოლობიჩი. რა კარგად ყვება, პრომო გოგოც წაგება. მაგარია ღუნღულას პრომო გოგო რო მოაქვსე. მოიჩიოდ და სლაბა. უბრალოდ 3 მეტრში თავისივე ღუნღულებზე და წამოჭრა. დავიღალე მე მაჭამე. წამოვალ პრომო გოგოთ. დაგელაპარაკები მე. გაკ გოგოთ მუშაობის გამოცდილება. პრომო გოგოთ კი? მართლა სად გიმუშავია? პრომოც და სად გოგო? ღუნღულებამდე? შენი დებიუტი არ იქნება ღუნღულებში? სად არ მუშაობდი პრომო გოგოთ? დიდი გამოცდილება მაქვს ჯანელ. ჯერამე. გაყიდვიდან რაღაცა პროცენტი მექნება? თავის თუ მარტო რასაც მოვითმობ. იმიტი წავალს ახო. კონტრო პრომო გოგონებს ხო ცოტა შილიფადაც. ამჟაკეტით და იმე არ გარგამო. ხელს მოითმობ რა რაღაც ფორმით. ჯანელ როგორ მიდის საქმეები აბა? ღუნღულასი. რა მე მინდა მართლა რომ შევიძინა, ჩემი ზომები გააქვთ. აბა ადექი დაგვენახე. ადექი დაგვანახია უბრალოდ. გუმღულას რაც აყიდულო. მოდი მოგაზომებთ. ამოიცვი და მაგარი იქნებოდა სანტიმეტრი რო ამოეღო. არა, თქვენი ზომები. სანტიმეტრია რაღაცა თარგირო და ესეთი თარგირო აქ ჯიბეში. და მართლა არის ჩემი ზომები? კი. 3XL-ი გვაქვს. ზურგსაც ათბობს თუ მარტო იმას რა ქვია ბუნღულას? აი რა უხერხული ბიზნესი აქვს ამოწებული. არა, რა გიგო დაირკვა ბუნღულა რა არის რა. გააჩნია როგორ რა იმით ჩაჯდება. შენ გაქვს ფორმი? მაქვს. მაყოფილი ხარ? შეიძინეთ. შეიძინეთ. ეგ არის ის ერთი რომ გაიყიდა. შადო რომ მომბაძავსო ეხა ხალხი რომ მივლენ სადი ყიდე? მივიდა და ხმამაღლა თქო იქ. ერთი ღუნღურა. შორიდან იძახდა. სხვათა შორის თუ ღუნღულას გათბობა აქვს ურთ გიორგის ნომერს გამოაცხადოთ გიორგი პირადად ჩენი ნომერი თუ რამე ოფისია. არა კაცო მთელი ორგანიზ კორპორაცია. კორპორაცია ფეისბუქის გვერდი გააქვთ. ო თქვენ ალბათ თქვენ ამერები ჯობიშოვიათ და მთელი ფეისბუქის გვერდი გაქვთ თუ ერთ გვერდზე ქირაობთ. მთელი გვერდი. იქაცის ფეისბუქზე. ფეისბუქის გვერდზე რომ კუთხეს ქირაობ, მაგრამ დაახლოს არ მოძოს, არ არის არ არის კომპიუტერი, არ და ავი და მიფიქრა ებიჭო გავარეკლა. აა, кайა, ილაპარაკე. ჯანელას ღუნღულა. ყველა ოჯახში ჯანელას ღუნღულა. არა, ღუნღულა ისეთ რაღაცას დაუძახე რომ ყველა ოჯახში ჯანელას ღუნღულა რაღაცა. რასაც ღუნღულა ქვია.
მარტო ვათბობს თუ რამე სხვა ფუნქციებიც. ნუ ფხანს კიდევ. აი თუ ის არის უკვე ჯანერას ფხაჭუნა. აგალთად გამშვიდებს. ან რაღაც სამედიცინო ინდივიდუალური. წევს. კარგად. დენი ყურ გადადის. არ გადადის. 12 ვოლტია და გადავიდეს ვერ იგზნობ. ანუ შეიძლება გადადის. ესეთი პასუხი გასცა. შეიძლება გადადის კიდეც. ბევრს წერს? 12 ვოლტი ანია, ნატურის იმას წერს, რა, 90 ვატია საათში. ნატურა არის 100, 100 ვატიანი თუ არის. ხო. საქართველოში წარმოებულია? დიახ. რაღაც შეიძლება წლის ბიზნესიც გახდეთ რა. არ იქნება ცუდი. და ქართველის შრომით შექმნილია, ხო? და ჩინელის. ჩინელის მასალები. საუკეთესო უნდა დააყოს. საუკეთესო ჩინელი ბავშვები. ის ავტორი ხარ? უშუალოდ პროცესში რეფორმა. ინვესტორი. ვა, ჯანელას უხდება ინვესტორი რა. მე მეგონა გამომცდელსი. არა, არა, მაყუთიანი ბიძა და ინვესტორი უხდება. ბიძა მთელი ზაფხული და ცდიდა ამას. და ცდებმა წარმატებით ჩაიარა. მადლობა დათო. ილაპარაკე კიდე თუ კიდე, მე არა ვარ წინა. მოკლედ შეიძლება ხო ჯანელ ჩან რაღაცნაირი სახელია ჯანელას უნკულა. ჯანელას რომ უაშორო მშვენიერი სახელია. წარმატებები დიდ ბიზნესში. მადლობა. მერე რომ გაიზრდები. და მოგვიკითხე იქ. დიდი კომპანიები, რომელშიც ახლა გაერე. Amazon-ი, Facebook-ი. მაგრამ შეიძლება ჯანელამ თავისი მოადგილე დაგვისვას აქ. მოადგილე კი არა, შემდეგ ახალწელს კორპორატიულზე წამყვანად თუ დაგიძახა. მერე ნახე. უნგულების ახალწელი მიგყავს სიამაყით. არა, ეს პრომო გოგოთ მიყავს. ხო. კორპორატიულზე მეჯანი. ეს არის დაანაცნობილი კორპორატიულების წამყვანი. ხა დაიწყე ჩემი გარეკლამა. ჯერ გუნგულ არავის გაუთბია, რომ ამისთვის არ დაეძახა ახალწელს. მოკლედ, სანამ დათო ბალამუტობს, გადავიდეთ ტრადიციულ ახალ ამბებზე. ხო? გამბოულ. თანახმო ხარ? გადავიდეთ. პირველი ახალი ამბავი, რაც გვაქვს, ეს არის ასეთი უცნაური შეხვედრა. ბოლნიში გამართა არაფორმალური შეხვედრა საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და სომხეთის პრემიერ-მინისტრს პაშინიანს შორის. საუბრის თემა უცნობია. თემა უცნობია ჩვენთვის თუ იმათთვისაც უცნობია. რაღაც ეზიან, არალი გამოიწვია. ვა, რატო მოგვიყვანეს? რაზე უნდა რაღაცნაირად ზიან, ღუნღულებზე ზიან თქოს. ოთახი არის მაგარი, რაღაც მიშენებაში შეხედა. ხო, რაღაც აი უცბად ეხლა მორჩნენ რემონტს და არის მაგიდაზეც როგორ არის ძი, რაღაცა ხო უნდა დაუდგათ და ვიღაც იქაურს, აჰა, შენ ერთი 10 მანეთი და ჩატია მოიტი. ისეთი ოთახია რომ ეს სერიოზულ თემაზე ვერ ილაპარაკებს რა. ხო და იმიტომ აუცნობი. რაღაცაზე ლაპარაკობ. რაღაც აი ღორი. გოგოებზე ლაპარაკობ. ღორი დაკლა მეზობელმა და ექსლა რა თქო არგინა кайხობს. მოყინული გზის გამო იგოეთთან ერთმანეთს 20-ზე მეტი ავტომობილი შეეჯახა. უფრო კარგად რო გეთქვა როგორ უნდა გეთქვა, იცი იგოეთში გამართა რაღაც ჩემპიონატი მანქანებს შორის ფიგურულ სვიანში. ეს ხო შეიძლება 20 გამარჯვებული? გაემგზავრება. გაემგზავრება ჩრდილოეთით. არა, გაემგზავრება თბილისში ევაკუატორი. აქ ის არის. ჩვენთან მოხდა ეს პირველად, თორე საზოგადოებრივი ძალიან ხშირი შემთხვევა ხო? სიმ ქვეყნებში ხიდად არის ხო? ეს რა მოინტერესებს 20 მანქანა დაიმტვრა როგორ 10-10 დაეჯახა ერთმანეთს, ესე წვილად. ერთგან 10 დაეჯახა. 19 ერთს დაეჯახა. თუ აი ესე ერთი მეორის მესამე მეოთხე. ესე იქნებოდა, იმიტომ რომ იქ ხო ავტობანია და ძალიან მხრივი არის. ესე ვერ დაეჯახებოდნენ. ხო, პირველი ვინც დაამოხრუჭა, ძალიან ინანა. ძალიან ინანა მაგანაც და მეოცენ. იმიტომ 19 ჯერ მიარტყა თავი მინა. ურტყავდენა, ურტყავდა. ვისი ბრალი იქნებოდა? პირველის. რა თქმა უნდა, რაღაც ვისი. არა, მეორესი. მეორეს. მეორეს ბრალი. მეორეს, რომელსაც იმიტომ რომ მეორემ დაარტყა უკნიდან. ანუ მეორე ადამიანშავე მაგავა. მეორე აკეთებს ბოლო 19-ს. არა, მეორეს უკნიდან ვინ დაარტყა, ისიც იმის უკანეს ბრალია. ანუ უკნიდან თუ გარტყა, ყოველთვის იმის ბრალია, ვინც უკნიდან არის. ხო და პირველის ბრალი. რაღაცნაირად გამოდის, მაგრამ ნუ ეს. მეც ვარ ეგეთ ავარიაში მოყოლილი. მე რამდენი იყავ? მე 4 ვიყავი და 3 იყო ჩემს უკან.
ხო და ყველასთან რო არ მეაბარაკა. ანუ შუაში იყავი, წინ სამი უკან სამი. გადავედი და ჩემ წინას ვეუნები და ჩემს უკანას. მოდით მეთქი, ჩემსაც არაფერი არ ჭირს, მაინდა-მაინც. შენსაც არ არის, შენსაც არ. ჩვენ ხო ერთმანეთს არაფერი არ გვაქვს ისა მეთქი. სადაოდა? არაო და დავიშალეთ და ის დანარჩენები დარჩნენ რა, ვისაც. დაიშალეთ, შენ წახვედი, თორე იმას წინათ საქმე ქონდა და იმას უკან. არა, არა, ეს სამი ხო წავიდა. და გაგიჟდა პოლიცია. ორი მანქანა იქ დგა. დაეულები არის. არა, ეგ დავიბარე. პოლიცია რომ მოაუთხა, თუ აქ ვიღაც ხალხი იყო, ვისაც არ ქონდა პრეტენზიები და წავიდ წამოვედი. სად მოგივიდა ეგ ამბავი? კანდელაკის ხუჩა. იმის ამბავი იყო თუ ჩაგეძინათ? ყველას რვა კაც რო ერთდროულად ხმამაღლა მღეროდა. მღეროდა იავნანას. აი ახალ ახალი იმის იყო. მოწმენდილი ცარ. ახალი დაწებული მანქანის დარება ყველას. წვიმა. წვიმა. აქ დროს იკლებს ისა. მოჭიდება იკლებს და იზრდება სამუხურჭე მანძილი. ეს ყველ წვიმის დროს ხო არის 50 რაღაცა საშინელებათა ისე აქ დროს იკლებს. 50%-ია მოჭიდება წვიმის დროს და თუ ახალი დაწყებული წვიმა ეს იზილება ერთმანეთში. მტვერი და 10%-ამდე დადის და აი ზუსტად ეგ მომენტი. საშინელება მაგრამ ეგ მომენტი დაიჭირე. შემდეგ ქუთაისელმა კაცმა ძაღლს დაბადების დღე გადაუხადა და მეგობრების ძაღლებიც დაპატიჟა. მეგობრების ძაღლები კი არა, მეგობარი ძაღლები. ხო, ნუ მეგობარი ძაღლები. ხო, ანუ ალბათ დაუპატიჟა. როგორ დაუპატიჟა მეგობარი ძაღლი? მოსაწვევი გაუგზავნა რა. მე მგონი ეს მეორე ნაწილი ტყვილი, არავინ არ დაუპატიჟა, ვისაც გაახსენდა მე. ვისაც სწორიეცა. ის დაახვედრა საჭმელებად, რაც ძაღლებს უყვართ. ხე და ქუთაისში როგორი ძაღლი? ღვინო რატო უყვართ ვერ გეტყვი. და ერთი ბოთლიო დარეული აქვს. ძაღლებს. ეს მე მოიცოლი შემოვიდა და იმის გასამართლებლად მოიფიქრა თო. არა მგონია ესე თავსახურ ძაღლი ვერ გახსნის ვერაფრით. და ბუშტიც არ ამგონია რომ გაუხარდეს ძაღლი. ის და შუაში კუჭმაჭი? ხო, აი ძაღლს რო კუჭმაჭი უყვარს ცოტა. ნიგზიან საჭმენ ძაღლს და სულ. არიან ძაღლები. ხაჭაპური კაი. ხაჭაპური კაი ხო ძაღლებში. ნუ შეიძლება რა ჯამ. პიცაც შეიძლება, აგერ პიცა არ არის ეს? კი, კაცო, აი ჩვენი მეზობელი ძაღლები თვითონ როცა არაკეთებენ, იძახებენ. საერთოდ ხა? ძაღლი უპიცოთ მის კაცს. ქუთაისელი ძაღლების ხეთა შორის კაი ძაღლებია. თბილისი რო გაივსო საყურიანი ძაღლები, ეგრეი არა. იქ არის ვაშკაცი ძაღლები ქუთაის. დაბადების დღე მისვლა, მოსვლა. ყველაფერი იცია. ძაღლების გართობის ცენტრი არის ქუთაისში. და სახში არ გინდა. ბევრი თუ არის. თეორია ესეა. ეს ძაღლები მისი მეგობრებით და ან შეიძლება გვერდზე კატა აცუდათ და არ ხმაურობთ. მეგონი რაღაცა ბაყუც რომ მოიგდებ მაგ ბიზნესში უნდა შეხვიდე შენ. შენ წესიერად იყო. თორე სამუშაოს კარგავ. რაღაცა სახელი უნდა დაემატა. უღო უნდა იყოს ღონღოლ ინტერტეინმენტი. ცოტა ხნის წინ ინტერნეტში გამოჩნდა კვერცხის ფოტო. ალბათ გეცოდინებათ, ძირითადად ინსტაგრამზე იყო წარწერით, მოდით ეს პოსტი თუ რა ვიცი ინსტაგრამზე რა ქვია, ფოტო გავხადოთ ყველაზე მეტ ნახვიანი ფოტო და მოწონებიანი და გახადეს კიდევაც 49 მილიონზე მეტმა ადამიანმა მოიწონა კვერცხის ფოტო. მიზანი იყო რომ უმი კვერცხის, ეს არის საინტერესო. კაილი ჯენერის უმი კვერცხის ფოტო. კაილი ჯენერის ფოტო იყო აქამდე 18 მილიონი გული ლიქე. ეს ომი ასე არ დამთავრდება. აბა როგორ გაგძელდება? ვიღაც რას გამოხდა? რააჯობებს? ქათამი უნდა დაუდო რა. კაილი დადებს ქათამს. ხო, მერე წავა ქათამი თუ კვერცხი. ხო, და აქ უკვე ვიცით, რომელი უფრო ადრე იყო კვერცხი. ამ პოსტ მიმბაძველებიც გამოუჩნდნენ და ერთ-ერთი ასეთი არის ჯანელიძის ფანების მიერ გაკეთებული გვერდი. ჯანელას ფოტო დადეს და აბა ჩვენ ვიცით რომ ვაჯობოთ კვერცხს და 240-მა ადამიანმა. ჯერ ერთი 250-მა. აი აქ. ო 250-ია მართალ. და მე გვაცადეთ. ეხა იწებ აგორებას. როდენდე? ო, იმიტომ მე თვითონ ახა გავიგე ეს რომ ხედა. იუა სახში მიემატება რაღაცა.
მაგარი ფოტო. როდის არის ჯანილ გადაღებული? რაღაცა ძალიან. ძალიან სუქანი ხარ. ისეთი სახე აქვს, რომ რაღაცა ჩართული აქვს ის გათბობა ღუნღულის. მეტარი სახე. არა, ისეთი სახე აქვს, რომ იცის, რომ კვერცხზე ჯიბრება. შენია რამდენ ლაიქს იალა? 1-270-ზე თავისუფლი. 270-ზე ეს სადარბაზოს ჩამოიული. არა, განცხადებას გამოაკრავ. არც ისე ძველი ფოტო უნდა იყოს, იმიტომ ეს მანქანა მყავს ახლა. ეგ მანქანა ბოლო 20 წელია. ო, მაგ პერიოდის ფოტოა. ხო და რა, სუქანი ხარ. ეს ჟურნალი გამოდის კიდე? კი, ეს არის ავტობილდი. ქართული. სუქანი ხარ, ესპანიოლი არა გაქვს? აჰა. ასთის პიჯაკი სავარაუდოდ. პიჯაკი საბარგულში უმდევს. ტექსასმელები ალბათ ის არის, იმიტომ რომ სკამი ძალიან უკარგო აქვს. შორიდან უა კონტროლებს რა. ეხლა მიდის შეიძლება რა მომენტში გადავიდეს. ეს ხო ძალიან ნელად არის. ნელად არის, შოთ თვითონაც წუხდება და კონტროლებს. თან კითხულობს და თან დადის. კი. კი ბატონო, მე დავალაიქებ ჩანალ. მეც. სადმე დავალაიქო? ხო რა რა, სად არის მართლა? Facebook-ი ათო. ჭავჭავაძის 25. World record ჯანელა. 2-დან 3-მდე შესვენება. ხო. World record ჯანელა გვინა რა. Follow-საც გავუკეთებ, მაინტერესებს რომ მომივიდეს ხოლმე ამბები. სოფლიოში ყველაზე მარტოხელა ბაყაყმა მეორე ნახევარი იპოვა, ხო მაგარი სათაურია, უკვე გვაინტერესებს რა. ყველაზე მარტოხელა ბაყაყი. მოკლედ 11 წლის ბაყაყი. ვა. სახელად რომეო. ოჰო. ო. წლების განმავლობაში მსოფლიოში ყველაზე მარტოხელა წყლის ბაყაყი იყო, იმიტომ რომ თაში ცხოვრობდა მარტო. განდეგილი იყო. ო, თავისი მეურნეობა ქონდა. არა, კოღოებს, კოღოებს აშენებდა და. ტოქშოუში ვარო, მარტოხელა ვარო და რამე შეიძლება და. რაღაცა დახმარება იყო, დები ქონა უფასო. ნახე, მსოფლიოში სხვა მარტოხელა ბაყაყებიც არიან, ეს არის ყველაზე მარტოხელა. აი იმენა მარტოხელა. ხოდა მოკლედ თელი ის არის რომ ამ ჯიშის ბაყაყი სხვა არ არსებობდა, ანუ ბოლო იყო დარჩენილი და ანუ ყველაზე მარტოხელა ბოლო ბაყაყი. ხოდა აწყდა ერთი ამბავი. ციყვი შეუყვარდა თუ რა? გამო ეს შეეცოდა ყველას, ყველას რა შეეცოდათ, ამის ფოტო გამოდეს სოციალურ ქსელში. არ მიცხარ რომ ვიღაცა გამოეხმა უნდა. ხოდა დაიწყო ხალხმა მსგავსი ბაყაყების ძებნა და იპოვეს ხუთი წყვილი. ხუთი წყვილი კი არა, ხუთი ბაყაყი იპოვეს, ცალი, საიდანაც ორი არის მამრი და სამი მდედრი. გოგონა, სამი გოგონა. სამი გოგონა. დაწყვილდნენ და ეხლა არიან ბედნიერად და ეხლა მეცნიერები ჩალიჩობენ რომ გაამრავლონ. კიდე კაი რომ გაუგეს ერთმანეთს და მოეწონათ. მეტო რომელ ფოტოში არის უკვე რომ უპოვეს და რომელში რომ აი იქ არის დაყოლებული თვალებით მარტოხელი. აკე, არა, იქით არის იმაზე რო წევს. ჩენი მეგობრის პუფზე. ისეთი სახეა. აქ არის რომ გამოურთეს. აქ არის რომ სურათს უღებენ რომ გოგონას აჩვენონ, გოგონას მშობლებს. მარტოხელა ბა. მშობლები არ გააცნეს ერთმანეთს? არ ყავთ. მივიდნენ საფლავზე და ყვავილები მიიტანეს. ან რა ყვავილები არა, კოღოები მიიტანეს და დააწყო. და ეხლა არის შანსი რომ ეს ბაყაყები გადარჩინენ, ხო? ხათა გადარჩენილები ვართ, ჩვენც და ბაყაყებიც. უკვე ესეთი ბაყაყი თუ დაგჭირდა უკვე არის. ანუ სოფლიოში ყველაზე მარტოხელა ბაყაყი აღარ ყავს. აღარ არის მარტოხელა და ეხლა სხვა მიიღებს მაგ სტატუსს. ხო. მაგრამ იქ რაღაც აბუთებია საჭირო და ესე უცხოთ არ გავა. ბიუროკრატია რა. 11 წელი მარტოობის ცნობას. არა, ჯერ თავიდან საერთოდ ბაყაყი რო ხარ. ცნობა კიდე. 11 წლის იყო? ბაყაყი რამდენი ხანი ცოცხლობს? რა ხდება? რა გაიჭიშა? დენმა დააწყა ვინმე ეს? შეიძლება ნატურა გადაიდო. ვინმეს ნატურა ხო არა? არა. მონტაჟის დროს თუ შეამჩნევთ რომ ეს ჩაქრა, არ გაგიკვირდეთ. კი ამბავი ყო და ნატურა გადაგვეწვა მე მგონი. არ არის კაი ამბავი. არ არის, ხო და თან ეს ცხელია ჯერ ვერ ხსნიდა. იაპონურმა სასტუმრომ მოსამსახურე რობოტები სამსახურიდან გაუშვა. ტენსი პარავდნენ. სულ განთავისუფლეს 243 რობოტი. უი, შემცირება ყოფილა რა. ესე გამოდის. და მიზეზი ის იყო რომ ზოგი უდროდროს აღვიძებდა სტუმარს. ვერ მიქონდა ჩანთები დანიშნულების ადგილას. იპარაო. და სხვა გავსი პრობლემები ქონდა რა და ლოთობდნენ. დარწმუნებულები აკაცები ამოყავდა.
დარწმუნებულები არიან, რომ ესენი რობოტები იყვნენ. და არა, ვიღაც ქართველები? ისე სხვათა შორის, როდის იყო 2000 ახალი დაწყებული იყო. ახალი დაწყებული იყო ჩვენი გადაცემა, მაშინ იყო ერთ მსგავსი ნიუსი ელექტროსიგარეტზე და ძალიან ბევრი ვიხალისეთ მაშინ რა სიგარეტი დაგიჯდება, ტენი ვერ ეწევი და გავიდა რაღაც ალბათ 1-6 წელი, ხო? და ახლობით ეგეთი მანძილი, ეგეთი დრო გავანძილი. ეგეთი დრო გავიდა და ალბათ ეხა ვიღაცას გაქვს. ჯიბეში გვეგდო მედალაბაძეს ორი. ხო, ხო, და ეს მგონია რომ რეალური ამბავი იქნება. კი. იგივე რა ვიღოთ 7 წელიწადში შეიძლება თავი. 7 წელიწადში შეიძლება ჩვენ შოუში 4 რობოტი. და კაცები კი არა, რობოტები ერქმეო. ხო და სხვაში საინტერესო იქნება საქართველოში, აი მაგალითად მიმტანად. სახინკლეში მიმტანად რობოტი. აი ხა როი განთავისუფლეს ეგ რობოტი 17 წელიწადში იმუშავებს საქართველოში. რაღაც კომპანიაში დირექტორად. აი გადავიდეთ შემდეგზე, ეს არის ესეთი სერფერი პანჩა. არ ვიცი, ამ სერფინგზე მე არ გავრისკავდი. მოგვიგზავნა გიორგი ვინსენტ ჯუმუხაძემ. ო, რაღაც ვინსენტი როგორი ამოვარდნილი იყო. როგორი ამოვარდნილი არის. რაღაცა ალბათ ხატავს. ამოვარდნილია თუ ჩაკვეხე? ყური არა. აი საინტერესო. ამოვარდნილია თუ ჩაკვეხებული ვინსენტი. ვერსიები ან ხატავს ან ყური არა. მულტფილმი რო იყოს ეს დაიჯერებდი. რა კარგი სცენარისტი ხავს თქო და რაგე თურმე ის არის. ბუნებაზე კარგი სცენარისტი სადარი ბიორგი. რა ხდება ხა აქ მაინტერესებს. ამას უნდა და მეორე ნაპირზე გადასვლა და შენ ჭირი მეო გადამიყვანეო ამას უნდა და მიდი შეიძლება ამ ჭაობს ყიდის ეს ლიანგი და ათვალიერებს აი ესეთი უძრავი კონე ესენი მეზობლები არიან ანდრო და ვინსენტი კი რაღაცა ეგეთი ძალიან თავის აი ნიანი სტუდენტი გოგონა წერვა უნდა რაღაცა კირაობა უნივერსიტეტთან ახლოს თან ძალიან ნევა მიყავს იმას. ხო, მე რა თვალიერებინებს. ხო, კარგად ნახეთ, არ მეჩქარება. შეიძლება ეს რეზინის ნიანგია და ფეხები აქვს გაყופილი ამ წეროს და ესე დაფის. ჩუსტია. ძალი განძურა და და მეორესაც ამოვიცო. იგი, დღეს არ მომწონს. ახსად არ გავდივარო და ჩუსტებით ვიქნებიო და დაფაფობ. ჩუსტი წაიღო დინება. ეძებს რა საწავიდა. Microsoft-ის დამფუძნებელ Bill Gates, რომლის კაპიტალი 85 მილიარდი დოლარია და ხურდები რა რაღაცა ხო? აი ბურგერებს სიეტლში, ბურგერების რიგში გადაუღეს ფოტო დგას და თავის ბურგერს ელოდება პატიოსნო მოთმინებით. ბოლოა რიგში? არა, ბოლომდე კალბატონი არის, ხომ გავიდა და ცივა და მანქანაშია. სიეტლშია გადაღებული თუ არ ვწდები. და რა თვალებით იყურება, იცი? ა ბურგერი ვიყიდო, ეს საბურგერე თუ ქსელი? საიყურე. ჯიგალი. რა მაგარია. მილიარდერი კაცია ეს რიგში დგას. დადგებოდი შენ? მე შენ საჭმელზე დადგებოდი 85 მილიარდი. იკო დადგებოდი. მე უფრო წინ ვიქნებოდი ახლა. ყველაზე დიდი უნამუსობა რა იქნება, იცი? გამყიდველი რო ეუბნება. ჩვენ გვაქვს ეკონომენი. დილის ექვსაათზე მოხვალთ. ნახე, 1 დოლარს იგებ. დილის ექვსაათზე თუ მოხვალთ. შეიქმნება ყავაც. სიეტლში ცხოვრობს თუ ჩაირბინა სიეტლში? მე როგორც ვიცი, მაგრამ როგორც მცხეთაში რო ჩავრბივარ ჩვენ პონჩიგზე. რაღაცა სალობიეში ხო? პერაშკიზე, ხო. პონჩიგზე ჩადიხარ მცხეთაში. პერაშკიზე. მცხეთური ღვეზელი, ანუ პერაშკი. პერაშკი თან ერწყი. კი, კი, დიდი ერწყი გადაყლა. შემდეგი ახალი ამბავი არის ესეთი. რობი ვილიამსი და ვიღაც კაცი. ჯიმი პეიჯი ეგ ვიღაც კაცი. ზეპელნის ვა ჯიმი პეიჯი და ვიღაც კაცი. ხო, ნუ გააჩნია აშაკი და საკისტი. მოკლედ ეს ორი ადამიანი აღმოჩნდა რომ ლონდონში არიან მეზობლები. ერთად ცხოვრობენ ერთ სახლში და სერიოზული კარის მეზობლები არიან. დაკა მეზობ არ ვიცი კარის თუ კედლის, მაგრამ ორი ვარიანტია, ან ჭერის, ან კედლის, კარის უფრო არა. იმიტომ რომ რეალური პრობლემა აქვს უჩივიან მილტის ფულს არიხდის რობი ვილიამს. მსგავსია სხვა შეიძლება უჩივიან ერთმანეთს
უბრალოდ ერთი უჩივის მეორეს, პეიჯი უჩივის რობი უილიამს, რომ ძალიან ხმამაღლა თავს მუსიკასო და უსმენსო და მე ვარ მეძინებო. ის იმან თქო რომ არ თავ ხმამაღლაო და მაინც თავს, გაბრაზებულ მამან თავისი სიმღერები ჩაურთო, იმან ნერვები რომ მოუშალოს პინკ ფლოიდის და მისი კონკურენტი ჯგუფების, თავის დროზე კონკურენტი ჯგუფების მუსიკას ურთავს და მოკლედ პინკ ფლოიდი და შვიდ კაცა. კასკადი გულზეო. და ესე ხმასარცემენ ერთმანეთს გადაეკიდნენ. არა, იმაში უჩივიან. ხმასარცემენ და პირქი ძალიან ხმამაღლა სცენენ. მაგარი გამითარება იქნება, ეხლა ამათ მაშვილებმა უნდა შეიყვარონ ერთმანეთს. და რაღაცა ის გაპროლი და სასწაული. ან ამისმა ბაყაყმა და იმისმა ბაყაყმა. ხო, ნუ რაღაცა რა. ვა, ამათ კორპუსში მომცა ერთოთახიანი. რას ჩაურთავდი? რას ჩაურთავდი შენ? აგუტინებს ჩაურთავდი. გამოვაშტერები. ამათ დავაძმაკაცებდი. ერთის ძინა აღმდე ხო? კი, ერთად შეიტანდნენ სარჩას დათოს ძინა. არა, ამათ შეარიგებდა მაგრად დათო. კი, კაცო. დაპატიჟებდა ორივეს პატარა სუფრა. აკისრებინებდა. მე ერთხელ იმას ხوارითნო ბილს დავაპატიჟოთ ეგეცო. თავის ბურგერით მოვაო. ხედავ შენ? ვიფიქრე მომდენო ნიუსი თქო და ბოლო აღმოჩნდა. მოკლედ ეს იყო დღევანდელი ახალი ამბები. გადავდივართ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე. ეს არის სტუმარი და დღეს ჩვენთან სტუმრად არის მის საქართველო ნინი გოგიჩაიშვილი. გამარჯობა ნინი. მოგესალმებით. როგორ ახარ? ძალიან კარგად. ჩემ ხელშია გაზდილი როდის? ერთი ძამი. გილოცავ პირველ რიგში. ძალიან დიდი მადლობა. მის საქართველო ხარ ახლა შენ, ხო? ერთი წელი იქნება მის საქართველო? ხო და ხო ერთი წელი კი. ხო თუ მთელი. და მე შემდეგ ასულობა ხვიდა შენ. არა, არა, რო გააგრძელო. გააგრძელო. ვამატე. არა, ხო შეიძლება ჩაიშალოს გაისად და კიდე ერთი. აი, მოსმა დაიფაროს არა რატო. ისე სამი საქართველოს არ გახდი კიდე დაბადიჯეს მანამდე. არა, მართლა მაგედა. იცი ამენი ხანია გელოდები? რო გავსულიყავი? ო, რა თქმა უნდა, გახდება თუ არა დაუპატიჟოს და აა. არის. შენ რომელი პარტიის კანდიდატი? ჩვენ ყველაზე საუბრობ. რომელი სიევიდე? რა ხდებოდა, რთული იყო? აუ, სხვა შორის ძალიან რთული იყო მართლა, იმიტომ რომ ნუ ეკრანზე ხომ არ თოვიშან და რეალურად. რატომ რო იყო შენ დამასწრებდი? ჩემ შემთხვევაში იყო ორმაგად რთული, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, მქონდა ცეკვის გაკვეთილები, ყოველ საღამოს გაქვს ცეკვის გაკვეთილები და ჩემ შემთხვევაში რატო იყო ორმაგად ცუდი? Ну, არ გამომდიოდა ფეხის დიაგონალზე დადგმა დიდად კარგად. ეს არ ჩანდა რაღაც. აი, მტრეოდი. არა, ну, აი, რაღაცნაირად არ გამომდიოდა. ფეხის დიაგონალზე დადგმა რა არის? აი, ხოჩა რა არის? აი, ნახე. ესე ხოთ გახა, ეს ფეხი უნდა დადგა, აი. ხო, ну, დაახლოებით ესეთი რაღაცა. მე რე. ცირო ბეჭი ამოიგე. ხო, და ეს შეხოვაში იარულის არის. არა, არა, ეს იყო ცეკვის, მიცეკოთ კიდევ 20 დიდი მადლობა რომ არ გვიყურე. და ეს იყო რა ქვია, ცეკვის. აი, მე ცეკვაზე დენი არისო. მოგითხარ, გადავახვიოთ, ხო. ჩემ შემთხვევაში რატო იყო ხა ორმაგად რთული? ეს ნუ კაი არ გამომდის ჯანდაბას, ნუ თვალი დახუჭოს რომ რა ვქნოთ ხა გოგოს გვერდზე დადგას ფეხი არავშავს და მე მაქვს მინუსი ვერ ხედავ და ეს ჩვენი მასწავლებელი ნუ ერთი მეათეთ რომ მიყურებ და ხომ მე უკვე როგორი სიტუაცია აქვს მის მაქ იცი რომ თან ვერ ხედავ და თან ვერ ვიგებ მე მიყურებს თუ სხვას და თან ვიარო თავი გადავირჩინე რომ იქნებ მე არ მიყურებს ესე ვიყავი მაგდოს კარგია როცა არ ძგესმის ორი წუთი თავის უპრად ორი წუთია ჯერაც ლაპარაკობს და ვერ ცეკვავს და ვერ ხედავ და ხან შენ მხედველობა არ გივარგა? შენ ხედავ კარგად. შენ დაძეს. შენ ახლა შენი კლასიკური ფელზე უნდა თქვა, იდეალური შენი თავის არ გიყვარ. ყვავილები მოგართვი, აი რო გავიგე რომ ეს საქართველო გახდი. აი ეს ულამაზესი. ეს ულამაზესი თაიგო. რა, რა ყვავილი? რომელიც მე მოვიტანე სახლიდან. ო დეკორაცია განემამაზებია. რა ყვავილია? ეხა მე მგონი მე საქართველო უნდა იცოდეს. ეს არის ბეგონია. მისი სახლიდან მოტანილი ყვავილი. ეხარება. ხელოვნური ყვავილი. ხელოვნური ყვავილი. არა და არ არის. აი თუ გინდა ესე. უი, მართლა ვერ ხედავ. ესე. თუ მიცა უფრო მოგწოს. იცი რა არის? ცეკვა და ხედველობა გავიგეთ, მაგრამ რა კრიტერიუმებით აფასებენ? აი. მართლა მაინტერესებს, ანუ არის რომ
ანუ ძირითადი კრიტერიუმები რა არის? რაღაც კურები ხო იწერება და? კი, კი. ძირითადი კრიტერიუმები არის წინა შესარჩევი, რაც ნუ სამწუხაროდ ტელევიზიით არ გადის ხოლმე, ეს არის ესე თქვა დახურული ჩვენება, გუნახულობენ საცურაო კოსტიუმებში, გუნახულობენ ტანის ამოსით, რაც უკვე გვეცვა კიდევაც. და ასე არის გასაუბრება. ეს რაღაცა ზიარია ეს. ღმერთები. ხო, რაღაცა ჩამოვლენი ოლიმპოსიდან და დიდი ხო არის ინგლისურად და არის ქართულად. რა გასაუბრება უსი? ინგლისური და კომპიუტერი. იმიტომ რომ უკვე როცა მიდიხ. მიდი ხალხო ჩაიჭრა. ის ასე თარო. იქნა სამსახურის დაი. კი შეიძლება რომ. ინგლისური თუ არის? არა, ინგლისური, იმიტომ არის რომ მე უკვე როცა მიდიხარ კონკურსებზე საერთაშორისო ასპარეზზე როცა გიშვებენ გოგოებთან კონტაქტი. პირი რო არ ქვეყანა რო აღარ გაკაჭო. ეხლა მოგვიყევი პირველი ვინ მოგილოცა და პირველი ვინ დაიბოხმა. პირველი ვინ მომილოცა? Ну, ისეთი სიტუაცია იყო, რომ სანამ ეთერში არ გავიდო და არ უნდა გაგვიხმავნებინა. პირველი მომილოცა სხვა შეხება. ანუ ჩანაწერი იყო და თუ რო ხო? ო, ჩანაწერი იყო და მე ვიცოდი მანამდე რომ შენ გახარ. გაჩერდანა. ნუ ჯანელ არის ერთ-ერთი ვინც გნახა. ვინც აფას. აა, ისაც ქვეყანაში სილამაზე ესმის და ჯანელ. აა, ჯანელ არის ლურჩკაბიანი გოგო ბოლოსკეროვი. მანდრო ვერ მოიგო მე პუფებს მია. ეს პუფები მართლა შენია, ყოჩა? გააქვს. ჯერ არა. მაგრამ მოვიზონდე თქვენი გვერდი სხვათა შორის. სხვათა შორის. არ მეკონა შენ თუ იყო. უნდა და რომ წავალო სილამაზის კონკურსეო და ვაჩუქებო გამარჯვებულს. ნეტა ეჩუქებინ. და რატო გადაიფიქრე? არ შემოუშვეს. გოდიში თორა სილამაზის კონკურსია. არა, პუფი ვერ შემოუშვეს. იცი როგორ რაღაც არის, ხა ჩემგარშემო მე ესე ვერ დავინახე, იმიტომ რომ ვინ უნდა დაბოხმილიყო ჩემ გარშემო. მინუსი გარშემო ვერ დავინახე. აფინა სამბობს. უფრო კარგი რომ ვერ დავინახე ხო? გამომადგა. ალბათ ყველა დაიბოღმებო. შენ ხო დაიბოღმებო სხვას რომ მოიგო? არა, რატო დავიბოღმებოდი? კარგი. კაი, ჩვენიანი ხარ, გითხარი ხო დაიბო? მაგრამ რა არის? არ გეხერა. არა, აი შენ იმას რა ქვია, ჭადრაკის იმაში მე რო ადგილზე რო გახვედი, დაიბოღმე? მაგრამ აბა. ხოდა მე არა ხარ. აბა გამიხარდა? ხოდა ჩაიოზე რა ხდებოდა? ცინუ ჩვენ გულშემატკივრობდით. მოიცა ერთი წამი. ჭადრაკის იმაზე რა გინდოდა? ჩვენ იმაზე ჩვენი ოლიმპიადა ჩანელა ამ შემთხვევაში მე და ჩემი მეგობარი ელენე. ხო და ეხლა როგორი სიტუაცია იყო, ჩანელს გულ შემატკრობდი, ძალიან გვინდოდა რომ მოიგო, მაგრამ ზართული იყო, იმიტომ რომ პირველი არა, ეხლა რა ხდებოდა? პირველი მე ვერ ვხედავ და მეორე ჩანელას სახეს ოდნავრო დაინახავთ, რეაქციას ვერ მიხვდები, იმიტომ რომ იგებს ერთნაირი სახეა, აგებს ერთნაირი სახეა და იყო ორმაგად რთული გამოგვეცა რა. ჩანელ რაკენი და შენ კიდე თამაში არიცი რომ დაბით მიხვდე ხო? შენი დამისრები ვიცი ხო? კარგი რა? კარგი, კარგი. ვაა, მე საქართველოს მიცი ჭადრაკი რა მხელა ის არის. გარღვევა. წინა მის საქართველოსები რომ ახსოვს. აი, რა ჩანელას ყველა გახსოვს ეგენი. და შესთავაზე ვითამაშოთო და არა, რა პასუხი. თუ დავზი არ წამოყვა რომელი. რომ ახსოვს რა პასუხებს წენენ შეკითხოთ. თვითონ ჯოკერი იყო მაგ. მოდი ხა შინაურულად გადავიდეთ. ოჯახში როგორ? ოჯახში ხო ხართ კარგად? როგორ არის მამა? კარგად არის. სხვათა შორის მამა შენის ვიდეოს, რომელიც უმაგრესი. აქ რო რაღაც ანეკდოტი მოყვა, ყველაზე მეტი ლაიქი აქვს. თითქმის კვერცხამდე აქვს ის ვიდეო. კვერცხი და გოგიჩას. ყველაზე მეტი ლაიქია გოგიჩას. აუ კი. ხო და ნახვა. ნახვა, ხო? ნახვა? მე მგონი მიღებეთ ეს. ნახვა მეგონა. ხო და გოგიჩამ მაგ ანეკდოტით პლანკა ისე მაღლაზია რომ მეთქი მოცნებობდი რომ ნეტა ანეკდოტი არ გეკითხათ შეხვდით და გარკია რომ ძირითადად ადამიანებს თავში თქო. ხო, ძირითადად წერტილი. ნობილი ხარ თუ ინც ოჯახში ხარ, ხო? ხო, ეგრე გამომივიდა. მაშენი, ბაბუა ჩვენთან თამაშობდა სერიოზში. დედა. ხო, შუა ქალაქში. ძებია მისი სახიობია. ну сахში ისეთი ვარსკვლავთ ცვენა გაქვთ ხო? ამ ეტაპზე შენ ხარ ყველა რეიტინგულად რა ხო? ამ ეტაპზე კი. რაღა კარდაშიანები და რაღა გოგიჩაიშვილები რა ყველა. ერთმანეთს ავტოგრაფებს არ ართმევთ? ამა შენი ავტოგრაფი თუ შენია?
ცითად როგორ რაღაცა ვეცი, ნუ ჟურნალისტები თუ მოდიან ხოლმე ჩვენ დასახში, ანუ ეს იმენები ხოლმე, რომ ნუ პრინციპში ბაში იმანგა გიღოს. სულეთია ხო, ნებისმიერთან არ არის პრობლემა. ერთ წარცალია მეორე, მესამე, ყველა ვარიანტი მოგებული ხარ რა. ხო, მაგხრი ძალიან ის არის, მომგებიანი ოჯახი ხარ ჟურნალისტებისთვის. კი, კი. რაღაცას როგორ ვერ გამოიჭი. კონ პუნქტი უნდა გაიხსნათ რა. ერთი ჟურნალისტი უნდა მორიგეობდეს. ეხლა რა მაინც. ეხლა მოიცადე მის სოფლიოზე მართლა გიშვებენ თუ ეს ნაყურებლები დაგვაგო იმეს რომ ის სოფლიოზე და მართლა სატარდება? არ არის ცნობილი. სამი თვით ადრე გახდება ცნობილი. სამი თვით ადრე იგებ. ეხლა იმიტომ რომ წინასწარ არ ჩაენერგო იქ და რაღაც. არა მართლა ეს არის. აი წინა იყო ჩინეთში. იმის წინა. სუჩინეთში არა. არა სუჩინეთში არ არის ფოთაშორის. სუჩინეთშია როგორ. სუჩინეთშია რაც დაფუძნდა ეს ქვეყანა. კი, ქალაქსაც არ ცვლიან, ჩენა იყვია და სულ იქ არის ხო. ხო, ზირთად კონსულებში. აი, ეხა დამეთანხმა, ნახე. არა, კონსულ. არა, იმიტომ რომ წინა მარცხლა ჩინეთში იყო. და რატო არ რაცხადებენ? ანუ სამი თვეთადრე რაღაც დამალულია ეს ამბავი, არ ჩაცვიდეს ხალხი იქ მსო ყველა ქვეყნის მისის სანახავად. ხო, შემოტევას ლამო. აი, ზინი. შვილისთვის რო სარძლს ეძებენ ეგეთი ქალები რო ჩაეზინა. აუ, ხო, შორს მეც არ ვიცი რატო აკეთებენ ეგრე, იმიტომ რომ რეალურად მეც მაინტერესებს. მოიმატა იმან, რა ქვია, მეგობრების რაოდენობამ, ფოლოვერების რაოდენობამ, აი ესეთი ქალების რაოდენობამ. ქალი? იკომ როი თქვა. აა. არა, იკომ რო თქვა რა, თავისი ბიჭების ისრო. ო, ბიჭისთვის რა, კარგი გოგო. ბინიანი ბიჭი მყავს, ეგეთი ქალი რა. და დედა რო ეძებს. გიტარაზე რო უკრავს ეგეთი ბიჭი. და ბინა გვაქვს დაკეტილი. ვაზი სუბანში. ხო, თავარია რო დაკეტილი რა. სოფელში კიდე დვარეცია. რა მეც როგორ რაღაც არის ჩვენ რეალურად, ნუ მის საქართველოს რო სახდები, ესე არის, რომ ერთი წელი არ უნდა გათხოვდე, ნუ ძირთა. ო, ვიცდი თუ ერთი წელი არის ახია. კონტრაქტი გიწერე რომ არ უნდა გათხოვდე? ხო, აბა. ვა. თუ გათხოვდი და დაარღვიე ეს კონტრაქტი. მიცევისი გაგაქანდება სამი თვე ყველაზე რა. ხო, აა. და არა, მიცევისი. არა, რეალურად. მიცევისი არა, მიცემისი. მიცემისიც თუ არ გაქვს. მიცემისი. კიდე რამე გაქვს კონტრაქტში რაღაც მაგათ და მოიარო საქართველოს და ხელი უქნიო. ანუ არ შეგიძლია იმიჯის შეცვლა, ანუ უცბად რომ მოგიდას თმი შეღება, შეჭრა, ესეთი რაღაცები. ხო, ყველაზე დავიწყე. შენ ის მწურთელი ყავს? ვაჯიშის კი. ამას რაღაც სპორტიგორი. ამა. ამაში ვინ გამზადებს? რა მომზადება უნდა მაგაში? სამი ისადო. რა მომზადება? არა, ამაში ესე. როგორ არის? რაღაც დიეტაც ხო გააქვს, დადიხარ ვარჯიშობ თუ არ არის ეგეთი რაღაცა? კი, როგორ არა. მოსამზადებელი პერიოდი გაქვს, რა თქმა უნდა, ძალიან გადატვირთული, როცა ვარჯიშობ. რამეს აი საჭმლის აკრძალვა გიწერია კონტრაქტში, რომ არ შეჭამო? არა, ის როგორ რაღაც არის, ყოველ კვირას დაახლოებით გიღებენ ზომებს და ესე რა იცი რა დროს გახდები ცუდად. არა, და არ უნდა მოგაცო. გიღებენ ზომებს. აცდე ამ ზომებს რა. ეს რანაირი კაცი გიღებს ზომას? ფანქარი ეს როგორ შეიძლება? მონიში. და გიღინებს. შენ ვის და რეგიონს წარმოადგენდი? მე თბილისი. თბილისი გეწერა? ნიგოზეთის სახელით ვინ გამოდი? ეს რაღაცა გამომება. გოდა რო აქ ჩაეტენა. ეხა უნდა გიპასუხოს თამაზას გოგა. მისებს ის კონდა თქვენი ჩათი? აუ კი. სისულელებს ვინ წერდა რომელიც? ელეგანტურობა. ის ელეგანტურობა თუ ხდება? არა, მაგ როგორ რაღაცები ხდებოდა, იცი რომ ეს 20 გოგოსთან რო არ ჩამოერეკა თქვა სათითაოდ, იწერებოდა ინფორმაცია რომ ხვალამდ საათზე გაქვთ ეს გადაღება, მერე გაქვთ წითელი რა. და მე მარტო წერაკითხვის მწოდნები რომ მიდიოდით არისო პრობლემა. არა, თავარია დაგენახა და ჩემი პრობლემა არ მოგვიგო. ეგრე ისხრილე. მე მახსოვს სოფლიო მის რო გითხრა რომ ესე ყველა მის სოფლიოს უყურებ, არა, მაგრამ მახსოვს რომ რაღაც უნდა იმღერო ან რაღაც ეს გააკეთა. აა, როგორ არის? უნდა შეიძლება გახდა მახსოვს რომ იმღერო. კი, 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 ირინა გახდა მისტო. ძალიან მაგარი. ძალიან კარგად იმღერა. ხო და ანუ რაღაცა ეგეთი უნდა გააკეთო, აუცილებლად? როგორ არის? მის არა, ეგეთი აუცილებლად ხმა თუ რა გააკეთო? არა, ხო და მაგაში. ხო, მაგას ვაპირებ, დირანა ის. საქართველოს გამოდო. მუტიერ რა. ხო, ეგეთი არა. ალი მას მონეტებს. ის კიდე რა არ მოგხდება, ეს ხმალს რო ყლაპავენ ხო იცი? ან ძღუშულს მას. ხო,
მარა ცეცხლის გამოშვება. ცეცხლის გამოშვება, კი. ხო იქ მე არ ხომ მე მახსოვს. მის სოფლიოზე მახსოვს არ იმერი რაღაც შეკითხვის უსვენ და უნდა უპასუხო. ხო და რა კონკრეტული რამე სია არ შეკითხვის თუ ძირითადად ერთ და იგივე ახო. Ko ari tsiras dagisomeno sheileba bileti sheileba sheileba shektes ragats azepira bileti nomeri an ragats plazmuri fizikidan ragats anu erti da igive temas sutrieleps khome magram ratkomda svoda svoneri shekitvebi aris magram ziritadi temebi aris erti da igive ki ro mogamzadot argina ai ragats kitkhvebi mak chamotserili aba chem beuri tselia tanamshomlob sinamazis kom ras shetsvlidi msoplioshi და როგორ მიყურებს? ხო არა, ესე. ხო არა, ესე კი ზუსტად და ჩინელი ოღონდ. ხო შენ ესე კი. ესე არა, პირველ. არა, შეცვლიდი. და მე პაუზობ სოფლიოში. და ამ შეგიძლია მოიფიქრო. ჩაიწერეთ. პატარა ბავშვებს ვისაც არ აქვს იმის საშუალება რომ მიიღოს განათლება, გავაკეთებდი ყველაფერს იმისთვის რომ მიიღოთ განათლება, იმიტომ რომ საწყისი არიან პატარა ბავშვები, მაგათგან იწყება და როცა მიიღოთ ფული. ხო, რატომაც არა და პატარა ბავშვებს როცა მიცემთ იმის საშუალება. არა, იცი რატომ აი მან თავდება შეკითხავს შეიძლება ჩაგეხმონ ეს ფული საიდან მოგა რა არის ნამდვილი ქალის მთავარი ღირსება არის ესეც მაგ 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 იმიდან ეს ცოტა გადმოქართულებული კითხვებია მაგრამ მოდი უპასუხოთ რატომაც არა რა არის ნამდვილი ქალის მთავარი თვისება ღირსება ა ღირსება ერთგულება და მარტო ქალის არა ნებისმიერი ადამიანის რას ვერ აპატიებდი მეგობა? ისე დააჯდება ეს მეორე. ბოლოსაც დამიხატე რამე და როგორც დღიური. და ფინალში ხარ. როგორ გავზარდოთ სოფლიოში განათლების დონე გიორგის ჩაერთვა ახლა? ვერ გავზრდით. რატომ ვერ გავზრდით? მოიცადე ბაცო, მის საქართველოს ვეკითხებით, ვინ ახარჯე? რატომ ვერ გავზრდით? კარგი პასუხი გითხრა? ჩემი იმედი ნუ გეკითხა. გადიხარ ცოტა გვერდზე დგები. და ვიღარ მის შვეიცარიის უთმო პრო აი მიდია. ტაილანდმა იჭვი. ჯერამა თვითონ მე ვიტყვი. ის ტაილანდის იმედიც არ უნდა ქონდეს მაგ. ეუნე მის შვეიცარიას უნდა დაუნახო. მის ისრაელი, ისრაელს დაუძახო. მის იერუსალიმი. ჩემი გოგო. ნახე როგორი შეკითხვა არის ეს CV-ში რო იქნება. შენი აზრით რატომ იმსახურებ კონკურსი გამარჯვებას? აი! აი! მაგ დროს მე ვიცი რა უნდა. აბა მიდი. აი ამ ხურეთ ეხა და მე დანარჩენებისკენ ხელი რა. არა რა თქმა უნდა. როგორ ხედავ შენ თავს 10 წლის შემდეგ? ეხაც ვერ ხედავ წესიერ. ნეტა დავინახო ყოველ მართლა. Ну, медицина ისე განვითარდება, რომ ჩემ თვალებს ეშველება, აღმიდგება მხედველობა. იცი რატომ მინუსი ხო ასაკში პლუსი ხდება, აი. რა დადებითი წერტილია? ო, პლუსი ხო ცუდია. არა, რაღაც მომენტი აქტიული კარგი იქნება, რა და მე წავა იქ. ან თავს მიხდებოდი, შეგეცო ყოველზე მარ დაგენგრიე წაში. 10 წლის მე როგორი წარმოგიდგენიაო? No, ვიდეო მკითხა. აუარ ეს ყოველს ის ვიდეო არ გაგახსენდა გერმანელი თარჯიმანის. შენ უნდა თავიდან შევხედიო თუ. თავიდან დაფლანული ქონდა, დაფლანული ქონდა. ეს ხო ნახილი გაქონდა. პირველი რას გააკეთებო კონკურსში? კონკურსში გამარჯვების შემთხვევაში რას გააკეთებო პირველი? აი, იქ თუ გავიმარჯვე უკვე? ხო, ხო, ესეც შეკითხვა არის. იქ როგორ ხდება, იცი, რა თქმა უნდა, გაქვს კონტრაქტი და მთელი გეგმა გაქვს გაწერილი ერთი წელი. თავიდან იწყება ხოლმე პირველი კვირა, გაქვს მედიატურის კვირა და დადიხარ სხვადასხვა ტელევიზიებში. დადიხარ სოფლიოში და ანახებ შენ თავს. შემდეგ, ხო. და ასნობ შენ თავს, რეალურად ძალიან დიდი პლატფორმა, რომელიც შეგიძლია რომ კარგად გამოიყენო, მით უმეტეს ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში, როცა ამდენი პრობლემა აქვს პატარა ქვეყანას და ოკუპირებული ტერიტორიები და პირადად მე ესე ვაპირებ გამოვიყენო რომ ჩვენ ქვეყანას რაღაც მაინც დავეხმარო, იმიტომ რომ 3 მილიონი ვარ ძალიან ცოტალი ვარ და დაწეწო. ან ბოდიში, ბოდიში რო ჩააცვა რა. რუსი გამოვიყენო. აი ნახე შენ თემატური მაისური კი ჩაგიცვამს. მეტი არ მქონდა. რა მაინტერესებს? არ კომენტარებმა ხო შენ Facebook თუ Instagram-ზე თუ სადაც ხარ და გაქვს ფოტოები არ მოიმატა და არ გლანძღავენ ვიღაცები? Ну, რა თქმა უნდა, ნებისმიერი კონკურსზე როცა გადიხარ, ყველას ვერ მოეწონები, ეს ლოგიკურიც არის, ამისთვის სადაც ვიყავი, მე მგონი ეგეთი ადამიანი არ დაბადებულა, ვინც ყველას მოეწონს, მაგრამ ეხლა ჩემ სოციალურ სივრცეში რა თქმა უნდა არ მოძღავენ.
შლი და იგი. არა. ეგრეც უნდა თქვა საქმე რო შლი. არა, რატო ვიძახი, იცი? იმიტომ რომ მე ხა ჩემ მეგობრებს მიყავს და მაგიტო. ჩვენც გვეგონა რომ ჩვენ ეგეთები ვიყავით, მაგრამ აღმოჩნდა რომ არა და ვიღაცები გვან ძღვენ, ეხა მოუკრიბეთ ისინი ვინც. რა ჯანელა გაუშვი ცილამაძის კონკურსზე ჩვენ ამ ძღო არ წდება. ხო და აი არის კომენტარები, რომლებიცაც წერენ ჩვენ გვერდზე. გელა პაიკიძე წერს. მე ვიცინი, მარა ეჭვი მაქვს ეგენი დაბოლილები გამოდიან. ჩახრა კარგად ხედავს. მარხვანა ვიცი ზუსკად ასეთი ღადავი. თუ არა და მაშინ დარჩენლები უნდა იყოს. აა, მარხვანა, მარიხვანა ყოფილა. ხო, მარხვანა, მარიხვანა. ზუსკად არის, ზუსტად და დარჩენლები დარჩენილი. რატო ვერ კრიბავდა სწორად, ალბათ ხუდა იყო, ხო? ეს ცის ზედმეტმა სიფხიძლებ. სხვათა შორის ეს აქ წერს და მე ქუჩაში მეკითხება ხოლმე. დაბოლილები ხარ. არა. მე როგორ მეკითხები აიცი? დავიჯერო დაბოლილები არა ხართ? ანუ აი 99%-ია რომ დაბოლილები. მე მთავაზობენ. სუ. და გა, არა, მეთქი არ მეალბეთ. ხოდა სხვა შეჭრ მაგას მეცმეურებოდა ხოლმე ეს თავდაპირველი ის უკეთესია. მოკლედ, გელა რო იცინის კარგია, დაბოლილები არა ვარ. გიოცავთ. მარტხუანეც არა ვარ. ცუც რატო წერს იცინის კაცი. და სხვა შეჭრ მარტხუანა. დაჩენილიო შენზე ამბობენ და რა არ მომეწონა. მეც მაინც დამაეწა. აა დარჩენილები თუ არ? ეხლა უკვე მივალ სახში და გელა მოგწერ მე. და ჩაჭდება თავის პუფში და მოგწერ. ესე უნდა რა რაღაც. თან გათმება. კუბა პაკო. კუბა პაკო წერ. სულ ტყუილად იღრიჯებიან მაგარი დებილობა. ო არ მოწონს კაცნა რა უკნა. რო იღრიჯებიან ეგ მართალია. სულ ტყუილო და ვერ ვიტყვი რაღაც ერთორ კაპიც მიხდიან და დებილობაა თქო კი? არც ერთი მოწონება არ აქვს და ერთი გამწარდა. ტირილი არ არის? ხო, ხო, ანუ არ დაეთანხმა ვიღაცა ჩვენიანი საბარაუდოდ. მე არა ვარ და ამ სამიდან იქნება რომ. ლაბაძე. შემდეგი, ყველაზე ემოციური დათოკო. ნიკო, ნიკო. ზალიან ილეობა იო ადრე უფრო ქაჩავდნენ. მოუტყდით, მოუტყდით. ნიკო. ეს ძალიან ძველია. ეს რა სამწუხარო კომენტარი. შემდეგ ვილ სიტყვაობა როგორ უნდა მოგწონდეს ადამიანს? ოჩა. ალბათ ბომჟი უნდა იყოს გენეტიკური. გენეტიკური ბომჟი. გენეტიკური ბომჟი. ან გენეტიკური არ იცის რა არის ან ბომჟი. როცა გადაცემა ესეთ ფორმატში მიდის, რას ფიქრობენ წამყვანები? მედია დღესდღეობით ყველაზე დიდ ზეგავლენას ახდენს მასების ინტერესში. აუ, ვიღაცამ რა იწვალა ყოჩო. არა, აი ესეთი ხალხი სხვათა შორის ერთჯელობა ძალიან ძველია, რომ მედიის მოვალეობა არის ინტელექტუალური განვითარება მასის ისაქმეს. თავის თავზე აიღოს. შენ არ ფიქრობ ეგრე? ვინ ფიქრობს ეგ? ერთი წამი, შენ როგორ ფიქრობ? შენ ვინმე იცი რომ ტელევიზორით რამე კარგი ისწავლა? თანამედროვე ტელევიზიაში кайს ვერაფერს ვერ ისწავლა, აი ადრე რო გადაცემები იყო. კი, მე ძველებს უყურე. აჩა წერილი 65 67 წლები. ნოსტალგია რო არხი, მას უყურე. რატო ჩვენ ხო ვინც გიყურებთ ხოლმე ვისწავლეთ თქვენი ჰობი და ჯანელოს რო უნებოდით სოკოებს აგროვებს წეშიო რატო არ თქვით რომ ჭადრაკს თამაშობდა? არც არ იცოდა მაგას. მე ისწავლა. სოკოები შეიძლება რომ ერთ ადგილას შეხვდა სოკოები რაღაც ისე განლაგებული. და ჯერ სოკოები დადესტა. ჩაუფიქრდა და არა გერეთი. ჭადრაკია ჩერეთი. ამათი რო გააკეთა? ის შეჭამა, ხამიანი აღმოჩნდა და წაიღო რა და მე ჭადრაკის თამაში დაიწყო. და ის არჩენილებია მაგიტო იყო. გენეტიკური ბომჟი რას ნიშნავს? გენეტიკურად რო ბომჟი. ანუ თვითონაც ხო არა აქვს ახლი და არც მამას არ ქონდა. ეგრე გამოდის. გადმოეცემა ეს რა. გენეტიკური ბომჟი. კი მამიდან. მამის მხრიდან. მამ თო დედას დიდი თუ არ ეციქოს. შემდეგი. დავით ხეთაგაშვილი. ყველაზე უნიჰო ხუმრობებია რაც კი სადმე გასულა. აუ საწყა, ყველაფერი ნანახია. შედარების საშუალება აქვს, ხო? კი და აუ ნუ თან ახა კარგებს არ უყურებდა. ეძებს და უნიჭოებს და ყველაზე ცუდი გადაცემები აქვს ნანა. თან მაინც რო გიყურებთ? და ერთი დღის წინ მორჩა და всё, ესენი არიან. შემდეგი,
ბესიკი თაქთაქიძა, ჩოლა კაი ტიპია, მაგრამ ეს დანარჩენები და სამი წერტილი. ყველაფერი სიცილი არ ჯდება არანაირ იუმორში. ანუ ამას ეგონა რომ ჩვენ ვიყავით ჯოლასთან სტუმრი. ნუ კაი ტიპია, მაგრამ ეს რასასტავი მოიგონა. ეს ვინები მომიწვია. ანუ როგორი დაწუდა. ყველაფერი სიცილი არ ჯდება არანაირ იუმორში. ხო, აი ეს ვერ ჩავსვი ლოგიკაში. იუმორში არ უნდა იყოს, მან სხვა სიტყვა უნდა იყოს. ხო, ლოგიკაში. შეიძლება სასაცილო იყოს, მაგრამ არ უნდა გაიცინე, იმიტომ რომ წეგან ხო გაიცინე. მართლა რა არის, ხა ყველაფერს სასაცილოა თუ ვიცინეთ. რაღა გამოვიდეთ. ხო, საერთოდ სასაცილოა რატო უნდა იცინო. შე ხო გადასემის სამყარო ხარ, ჯობია თქვა რაღაცა და არ გაიცინე. რაღაცა შემეცნებითი. და იმასაც მოეწონება ციგურა ლაიქები რატო არა ახლა რა ო ისე მართლა არ ცეცხლა ერთმანეთს მაინც დაულაი ეს სასტავისად ვერ შეიძლება ყველაფერს ეს სიცილი ისევე თან რაღაც ხუმრობა გამოშვებით რო ვიცინოთ ეგ შენგეხება დათო ყველაზე დოღრიალა შენ ხო იტორე გიორგი სადღაც 3-4 თვე არ გაუცილებია ჯამში რა იყო შენი ერთი გადაცემისა გადაცინებული 10 წლის მანძილზე ხო მართლა მაშინ პროდიუსერს რო ვთქვა რომ მანიშნოს როდის გავიცინო აი ეგრე ხარ შენ რიცხველი უნდა დაუხებათ ეს ხო იცი რაღაცა ჩადებს გააჩერებს რაღაცა მართლა არანაირი უმორში არ ჯდება და საქციელი არანაირი უმორში არ ჯდება. აი, მომაცინებ არ შეიძლება. შემდეგი. ნანა მახარაძე. ო აი, ქართული ასოებითაც გულამწყავენ. როგორ გამეხტა? ბოლან გვარში ხლაკ რუსული. მაქსარაძე არ შეიძლება, კაც. ასეთი უგემოვნებო არაფერი არ მინახავს. ძალით სიცილი, გოიმები ხარ. გოიმები ხარ, ძალით სიცილი ლაბაძეს ხება და გოიმები ხარ თო 4-ვე. ანუ მე გოიმიც ვარ და ძალითაც ვიცი. და ის უგემოვნოებიც 4-ვეს გვეხება, ხო? ხო, ბა. არაფერი არ. შენ გაიწიე ცოტა ხანი. არაფერი არ. შენთანაც ესეთი ამბავი იყო თუ არა? თუ ჩვენ დაწუნდი. ის საქართველოს ის არ გინახავ შენ პეიჯი. ხო, ატყდა ერთი. ალბატონებო, ეს ალბატო ესეთი არაფერი გინახავ მის საქართველოსზე გადა. და პირიქით, იქით ვინც ამბობ და. გადავედით შემდეგზე. დათოთორაც. ეს რაღაც მიაფუჭეჭა. მაგარი თხლე გადაცემა. თხლეთი გითხება ეს? კი, ეხლა ამ კონტექსტში. იხდებოდეთ მაინც. აა? იხდებოდეთ მაინც, აა? და გათიშა. ხო, რა უნდა გიხდებოდეთ? გადაცემა. გადაცემა. ეს ის. არა, ეს თხლეობა რა. პრინციპში გვაქებს. ხო, რაღაც ხრი? ან გადაცემა ცუდია და თქვენ არ გიხდებოდეთ. არა, ეს ბოლოში ამ აინტერესებს. შეიძლება ეს ნატურა არის, ნატურა. გიხდებოდეთ მაინც, აა? აა, იუმორი არის, აა? ან ეს დიალოგის დასაწყისი. აა, რო ვიღაცამ პასუხი გასცეს იქიდან. ამასაც არც ერთი მოწონება რა არა. სულ ლათინური ისენი ასოები და ნუ 1-2-ია ქართულ ასოებიანი. აჰა, ქართულ ასოებიანი თუ გინაგერ. უფ, გადაცემა არაფლის მთქმე. არაფლის. დასახურია რაო? ყვეთესი. ყვეთესი გადაცენა მოიფიქრე. ნახეთ, ხან ისევ თქვენ გაფიქრებინებთ უკეთეს რა, ანუ შანსი მოგცათ. არა, ხო, ისე. რა, ახალი გადაცემა და არც გაგვწირა ეხლა. არა, მაგრამ დასახურია უკეთესი გადაცემაო, მე მგონი ამ თვალ. რომ ეს გახდეს კარგი. კონკრეტულად უკეთესი გადაცემა მოიფიქრე და შანს გვაძლევს, მაგრამ მადლობა შეეტყოდი, მაგრამ არაფლის უნდა მითქვა. ანუ ურო ის გონია ყ. ეგენ ხო გვერდით არ არის კლავიატურა. სხვადასხვა ადგილას. ხო და ნუ თავიდანვე შეცდომით აკრასამ. არა, უდა ყ გვერდი გვერდი. არ არის გვერდი გვერდ. გაკ ტელეფონი. აი ეგერე უდევს იმას. ისა. კლავიატურა. გარე კინო თუ? ზარი გამოშვია. დახედე მაგ. აი აგერ არის და აგერ არის, ხო? აა, მაშინ. მაშინ ეპატიო. მოდი ქალბატონო, ჩვენ ვართ დებილები. დასახურია ნამდვილად. უკეთეს მოვიფიქრებ თუ არა დაუხურავ. დაგინდა გვიყურებს მაინც ხალხი. მეწონებაზე. ხო და რამ ხედა ემოცია ამას. ხედავ რა ხდება აი ჩვენ თავს. მოკლედ დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენ თასთან. დიდი ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ, დიდი წინ დიდი გზა გასავლელი. გაბაშენიცი. ძალიან დიდი მადლობა ვიღაცასთან.
როგორ? მის მოლდოვასთან რამე დავაბაროთ რა. შენ და მის მოლდოვასთან. პრივეტ ატ ჯანელი. აი, ძოლირი ხალხია ჯანი. არა. რას უკეთება? მოკითხო რაღაცა კაცო. იქნები ცნობს. ხო არის ცნობს? ჯანი, რომ გაატანო რამე. ხო რა, გავატანოთ რაღაც. ღვინო და ტყემა. გაშე ძლივს რაღაცას მოუყარეთ თოლი. არა და მართლობა ჩუქებდი. დაგდება. მოკლედ დიდი მადლობა. რაღაცა მაინდა პაიცი რაღაცა ძირსნაგდები აი რატუნა ეგ მის მოლდოვას ბიჯანი ო არ ვიცი და არაფერი ბარგი უნდა დაუმძიმოს ამას თან ჩინეთში ამ დასაღები აქ კი არ მიდის იმაში ეწყინა რასაც გადა მე ჩინეთში იქნება გამოშებული და იქვე რო იყიდოს დაიცა ფული ჩაგვიცხენ იმის ისე აკოცე გიორგის არა, შენ გვერდს მოჩვენებს, სადაც გალაიქებენ. ხო. ხო, რო ძალიან პოპულარულია. და გადაიღე მის მოლდავასთან ერთად. მაშინ ძალიან პატარა ქვეყნის ასაჩვენებს. პოპულარულს ნუ ეტყვი მაინც 240 ნახვა. ოთხარი უბრალოდ კარგი ადამიანია. ან ეს რაღაცა გვერდია და ხურჩინაურებისთვის. არ ვაბაზრებთ იმენად კარგი ადამიანი. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა. ეს იყო კაცები პირველზე ყოველ 4 შაბათს 23 საათსა და 30 წუთზე გვიყურეთ. ჩვენი სპონსორი როგორც ყოველთვის არის კრისტალბეთი.